ალო. დიახ. დავლოცეთ მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. გაიხარე თქვენც. მამაო, იცით რა კითხვა მაქვს? შვირგარდაცვლილი დედა ვარ. ჩემი პატარა 5 წლის იყო, ერთი წელია გასული. გახდა ერთი წელი და რაღაც ისე უცნაურად მოხდა ყველაფერი. პატარას ველოდება, პატარა შემეძინა მესამე და ის იყო პირველი ჩემი, რომელიც გარდაიცვალა და სამშობიაროდან რო უნდა გამოსულიყავი, იმ დღეს დენმა დაარწყა, მოხეტიალე დენით გარდაიცვალა ბავშვი. და აი ეს შეგიძლიათ რომ გამიმარტოთ, რომ ეს სიხარული და ეს ტკივილი ერთ დღეს დამემართა მე და თუ შეგიძლიათ რომ პასუხი გამცეთ რა რატო იქამდე არც აღსარებელი ვიყავი, არც მაზიარებელი ვიყავი და არაეკლესიურად ვცხოვრობდი, მაგრამ იმის მერე, ამ ტრაგედიის მერე მოძღვარეც მყავს, აღსარებასაც.